ერთდღიანი დაგვიანებით გამოქვეყნდება სავარაუდო დღეს განჩინება საპატრიარქოს სინოდის ხდომის შეეხება განმარტებას განმარტებებს არ აკეთებენ საპატრიარქოს ადმინისტრაციაში დღეს ჩვენ დაგვკავშირდით ადმინისტრაციას პრესსამსახურის ხელმძღვანელ საპატრიარქოსი თუმცა მან არის სურვა კომენტარის გაკეთება და არის განმარტების გაკეთება მხოლოდ ის ვიცით რაც გუშინ საკუთარ სოციალურ ქსელში გაავრცელა ანდრია ჯაღმაიძემ რომ ტექსტზე მუშაობა გრძელდება და სავარაუდოდ გამოქვეყნდება დღეს ცოტა ხნის წინ საპატრიარქო დატოვა თავად პატრიარქმა მისი ექსკორტი გაემგზავრა თუმცა რამდენიმე წუთის წინ ასევე საპატრიარქოში მოვიდნენ ღვთაუმთავრები მათ შორის არის ბოტბის მიტროპოლიტი იაკობი ის გუშინაც დარჩა საპატრიარქოში და სავარაუდოდ თავად იღებს მონაწილეობას სინოდის განჩინების ტექსტის შემუშავებაშიც და როცა დასრულდება ტექსტის შემუშავება მაშინ გაკეთდება ოფიციალური განცხადება საპატრიარქოს მხრიდან გუშინაც გუშინდელ ხდომას აფასებენ თეოლოგები ამბობენ რომ ეკლესიის საქმე არ არის ვაქცინაცია და ეს არის ექიმების საქმე და ეკლესია უხეშად ერევა სახელმწიფო სტრუქტურებში საქმიანობაში და კიდევ ერთხელ ეს სინოდის ხდომა მათ უსაჩვენებს იმას რომ ხელისუფლება და ეკლესია კოორდინირებულად თანამშრომლობს სასახათ ეკლესია მომდა განაცხადოს არა მიკიბულ მოკიბულად და ბუნდონად არამედ სასახათმა განაცხადოს რომ ეს არის ექიმების საქმე მედიცინის საქმე და არა ეკლესიის საქმე ამდენი ეპისკოპოსი 57 ეპისკოპოსი არის 17 საქართველოს ეკლესიას თავისუფლად ეყოფოდა 12 ან 15 ეპისკოპოსი და ასევე რასაც მინდა ყურადღება მივაქცევა არის ის რომ შეწყდეს ერთხელ და სამუდამოდ სოლოსანი სამღვდელოებიდან ეპისკოპოსების გამორჩევა ეს არის მართლმადიდებელი ეკლესიის კანონიკური სამართლის და კანონიკური ტრადიციის უხეში დარღვევა ჩანს რომ მნიშვნელოვანი სოციალური საკითხები და ეს კრიტიკა რომელიც საპატრიარქოს თუ ცალკეული სასულიერო პირების მიმართ არსებობს მასზე კრიტიკული რეფლექსირების და რეაგირების რა გეგმა აქვს სინოდს ამ დრომდე უცნობი გახდა სასულიერო პირების მხრიდან სწორედ ვაქცინის საწინააღმდეგო კომენტარი კეთდებოდა და მაშინ როდესაც ჩვენ ქვეყანაში არის სერიოზული კრიზისი, ხო, ასეულობით გარდაცვლილი ადამიანი, ძალიან ძიმე ჯანმრთელობის ფსიქოლოგიური თუ სხვა შედეგები, რომელიც მოყვა, ხო, პანდემიას, ამგვარი გადაწყვეტილებების, ამგვარი განცხადებების გაკეთება შეიძლება ითქვას, რომ გარკვეულწლად უპასუხისმგებლობაც არის და ის დაცლილია სოციალური მნიშვნელობისგან და სოციალური პასუხისმგებლობიდან, რომელიც ეკლესიას ბუნებრივია რომ უნდა გააჩნდეს. სინოდის ხდომამ კიდევ ერთხელ ცხადყო საპატრიარქოსა და ხელისუფლების თანამშრომლობის ძალიან მყარი ფორმატი, რომელიც შექმნილია და ეს აისახა სწორედ გადაწყვეტილებებში. თავისუფალი ნების მქონე ადამიანის დაჩიპვა შეუძლებელია და ეს ყველაზე უკეთ იციან მათ და ეს არის ნუ რაღაცა ფანტასმაგორია, მითოლოგია, რომელშიდაც ნუ ცდილობენ რომ მრევლი იყოს. განჩინებაში ყველაზე საინტერესო იქნება სავარაუდოდ მომენტი, რა ფორმულირებით ჩაწერს საპატრიარქოს სინოდი ვაქცინაციასთან დაკავშირებით ეკლესიის დამოკიდებულებას. სინოდის განჩინება სავარაუდოდ დღის ბოლომდე გახდება ცნობილი და გავიგებთ რა იყო ის 10 საკითხი დაზუსტებით, რაზეც გუშინ ირჩევა სინოდმა.